ეთერშია ხაზის რადიო. მოისმინეთ ამბები წარსულიდან. FM 94.7-ზე. ყურადღება, ყურადღება. ლაბარაკობს თბილისი. დღეს 1979 წლის 15 იანვარია. გადმოიცემა უკანასკნელი ცნობები. სულ უფრო და უფრო მწვავდება და მკვეთრად ანტიამერიკულ ხასიათს ღებულობს მღელვარება ირანში. თეირანის საერთაშორისო აეროპორტის ავსი ამერიკელებით, რომლებიც ქვეყანას ტოვებენ. ბახტიარის მთავრობას შექმნისთანავე დიდ პრობლემებს წააწყდა. დღეს სამხედროებმა განაცხადეს, რომ შაჰის მიერ ირანის დატოვებას არ დაუშვებენ. ამავე დროს ვაშინგტონში პრეზიდენტ კარტერს თათბირი ჰქონდა თავდაცვის მინისტრ გორდონ ბრაუნთან, სახელმწიფო მდივან საიროს ვენსთან და სახელმწიფო უშიშროების მრჩეველ ზბიგნევ ბჟეზინსკისთან. ამ თათბირის შედეგად რეგიონში ამერიკის დამატებითი ძალები გაიგზავნა. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ევროპაში ამერიკის ჯარების მთავარსარდლის მოადგილე გენერალი ჰააზერი თეირანშია და სამხედრო გადატრიალებას ამზადებს. კიდევ ერთი კარგი საჩუქარი მიიღეს ჩვენი დედაქალაქის მშრომელებმა. გმირთა მოედანზე მწყობრში ჩადგა ორი მიწისქვეშა გადასასვლელი. ერთი მათგანი ლენინის ქუჩაზე აბრეშუმის გაერთიანების მეთაურის საწარმოდან ცირკის კიბეებამდე გადის. მეორე კი ზოოპარკის კიბეებიდან 11 სართულიან სახლამდე. წელს მწყობრში ჩადგება კიდევ ორი მიწისქვეშა გადასასვლელი, რომლებიც აღნიშნულ გადასასვლელებს ერთმანეთს დაუკავშირებს. წერეთლის გამზირზე გაიხსნა მძლეოს ნური სასახლე. იგი აგებულია საქართველოს პროფსაბჭოს ინიციატივითა და ხარჯებით. სასახლე ააგო გაერთიანება კურორტ მშენმა. გახსნას ესწრებოდა სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი, სპორტის დამსახურებული ოსტატი ვიქტორ სანეევი, რომელმაც აღნიშნა, რომ ეს ბაზა ერთ-ერთი საუკეთესო არა მარტო საბჭოთა კავშირში, არამედ მთელ ევროპაში და იგი ხელს შეუწყობს საქართველოში მძლეოსნობის გამოყვანას ჩეხიდან. დასავლეთ საქართველოს მთიან რაიონებში დიდ თოვლობაა. უჩვეულო დიდი თოვლი მოვიდა ლენტეხის რაიონში. სოფლებში საფარმა 2 მეტრს გადააჭარბა. თოვლსვიმა მოჰყვა, რამაც თოვლიანი გრუნტის მთებიდან დაშვება გამოიწვია. რამდენიმე სოფელი რაიონულ ცენტრს მოწყდა. რაიონში შექმნილია საგანგებო მდგომარეობის შტაბი, რომელიც მიმოსვლის აღდგენაზე მუშაობს. მოწყვეტილ სოფლებში საკმარისად ასურსად სანავები მუშაობს ფურნეები. არ არის რეგისტრირებული შინაური პირუტყვის დაღუპვის შემთხვევები. გადმოიცემოდა 1979 წლის 15 იანვრის უკანასკნელი ცნობები.